ლოცვა არ შეიცავს თხოვნას. მისი გამეორება 10 დღის მანძილზე, დილას და საღამოს, მოგვიტანს ჩვენი კეთილი სურვილის ასრულებას. მოდი ჩაწერე შენი სურვილი ხელით, ლამაზად და წაიკითხე ეს ლოცვა დილას და საღამოს. შენი სურვილი აუცილებლად აკიხდება, თუ ის კეთილია და არავის არ ავნებს. ჩემი გვეცნობიერის უსასრულო სიბრძნე მიმართავს ჩემს ფიქრებს და გონს ჩემი მიზნების მისაღწევად. მე ვიცი, რომ სამყარო მხარს მიჭერს ჩემი გზის ყოველ ნაბიჯზე. ჩემი გონება და გული გახსნილია კეთილდღეობის, სიმდიდრის და წარმატებისთვის. ყოველ დღე მე ვგრძნობ ბუნების ძალა და ღვთიური კანონები, როგორ მუშაობს ჩემთვის სასარგებლოდ. მე გულწრფელად მადლიერი ვარ, რომ ჩემი სურვილი უკვე ასრულდა. მე ვხედავ, ვგრძნობ და ვაცნობიერებ, როგორ იზიდავს ჩემი გვეცნობიერი ყველა საჭირო რესურსს და სიტუაციას ჩემი სურვილის ხორცშესხმისთვის. მე ვიცი, რომ ყველაფერი აუცილებელი უკვე მომეცა და ამას ვიღებ ღრმა რწმენით. ყოველ ჩასუნთქვაზე მე ვამტკიცებ ჩემ სურვილს, როგორც უკვე ახდენილს. ყოველ ამოსუნთქვაზე ვუშვებ ყველა ეჭვს და შიშს, დარწმუნებული რომ მათ არ აქვთ ჩემზე გავლენა. მე მშვიდად და თავდაჯერებულად ვარ. სიხარულით სავსე ვარ, რადგან ვიცი, რომ ჩემი გვეცნობიერი მოქმედებს ჩემი ბედნიერების საკეთილდღეოდ და წარმატებისთვის. მადლობა შემოქმედს ჩემი სურვილის ასრულებისთვის. მადლიერი ვარ ყველა სიკეთისთვის, რომელსაც ვიღებ და ჩემი ცხოვრება მუდამ სავსე იყოს სინათლით, სიყვარულით და კეთილდღეობით. და ასე იყო.